ქართული მოცეკვავეები და სახელგანთქმულის საბალეტო დასი ჰოლანდიური ცეკვის თეატრი NDT2 ეწვევიან. თბილისის საბალეტო ფესტივალი ლაურენსიას პრემიერით გაიხსნება. თბილისის საბალეტო ფესტივალს ხსნით ვახტანგ ჭაბუკიანის ლაურენსით პრემიერით. 21 ივნის ვახტანგ ჭაბუკიანის ლაურენსია საბალეტო დასის აფიშას ახალი ქორეოგრაფიული რედაქციით უბრუნდება. თავარ პარტიებს ბოსტონის ბალეტის წამყვანი ქართველი მოცეკვავე ლაშა ხოზაშვილი და საბალეტო დასის სოლისტი ვალი კანდელაკი იცეკვებენ. დიდი სამზადისი კრეინის ორმოქმედებიანი ბალეტისთვის უკვე დაწყებულია. ეხა შევიდეთ რეპეტიციაზე, ნახოთ, მე კიდე გავაგრძელებ მოყოლას რა ხდება. ნინო სამადაშვილი რეპეტიციებს ლაურენციას. 2014 წელს ლაურენსია მინსკში ბელარუსის საბალეტო დასისთვის დადგა. ოპერის თეატრის სცენაზე კი ათწლიანი პაუზის შემდეგ განახლა. ნაცნობის სცენები და ქორეოგრაფიული ტექსტის მონახაზები. ყოველი ფლირტი ბიჭებთანაც ესე აქტიურად, ხო? Guys, you see how beautiful she is. სარეპეტიციო დარბაზებში ეს საბალეტო დასის მოცეკვავების ყველაზე დაძაბული ყოველდღიურობა, თუმცა დიდი საფესტივალო მოვლენით. ნინ, კარგი იყო, კარგი იყო. ძალიან დატვირთული გრაფიკი გვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის კიდევ ერთი ექსპერიმენტი იქნება. ჩამოდიან უცხოელი სტუმრები, მათთან ერთად ვიცეკვებთ, ნახავთ როგორია სხვა თეატრების დონე. შემდეგ შეიძლება უკვე გაცვლითი პროგრამებიც მოხდეს, რომ ჩვენ წავიდეთ მათთან ფესტივალზე. იმედია, რომ ეს ყოველ წელს გამეორდება, იქნება ტრადიციული, ჩვენი ტრეიდმარკ, ასე ვთქვათ, თბილისის. ძალიან სასიამოვნოა, რომ ჩამოდიან სხვადასხვა დასის სოლისტები. ჩვენთან პირველად საქართველოში იცეკვებენ NDT2-ის დასი. საბალეტო ფესტივალის მთავარი მოვლენა ნიდერლანდების ცეკვის თეატრის სტუმრობა. მიამბოხეთ დასი, რომელიც ყოველთვის სიახლეებით გამოირჩევა. 28 და 29 ივნის ორი სპექტაკლით ქართველ მაყურებელს განსხვავებულ პროგრამას შესთავაზებს. დღევანდელი გენიოსი ქორეოგრაფი, ვინც კი დგავს თანამედროვე ბალეტს, თითქმის ყველა გამოსული ამ დასიდან. ირზი კილიანი, რომელიც გახლავთ ჩემთვის, არ ვიცი, ერთ-ერთი უდიდესი ქორეოგრაფი თანამედროვეების, ძალიან დიდი ხანი ხელმძღვანელობდა ამ დას. ჩვენ გქონდა შეხება მაგათთან, მათი ქორეოგრაფები არაერთხელ იყო ჩამოსულები და დაუდგეათ ჩვენთვის სპექტაკლები. ძალიან ძნელი ამის გაკეთება და შეძლო, იმიტომ რომ ნინო ანანიაშვილი, მე მგონი რომ ეს ის ფაქტია, რომელიც სერიოზულად უნდა გაშუქდეს, რადგან ესეთი ხელოვნება, ელიტარული ხელოვნება, ბალეტი, ოპერა, რომელსაც არ გააჩნია ნაციონალობა. საბალეტო დასი დიდი თეატრის ვარსკვლავებთან ერთად მინკუსის დონ კიხოტს 30 ივნისს წარმოადგენს. ფესტივალი არც გედების ტბის გარეშე ჩაივლის 1 ივლისს ჩაიკოვსკის ბალეტს პოლონეთის ნაციონალური ბალეტის წამყვანი სოლისტები წარმოადგენენ. ფესტივალი 2 ივლისს გალა კონცერტით დაიხურება. თბილისის საერთაშორისო საბალეტო საფესტივალო ქალაქად 21 ივნისი დაიწყება. ბალეტის შემდეგ სპორტული ქრონიკა და დიმა ობოლაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში საღამო 7:00.